500-ზე მეტი დღე გავიდა, რაც რუსული საოკუპაციო ძალები მეზობელ უკრაინაში შეიჭრნენ. კიევში ომში დაღუპული მეომრები გაიხსენეს. Კარგი ამინდისა და ქალაქის ცენტრში გამოყვანილი დამწვარი რუსული სამხედრო ტექნიკის ფონზე უკრაინის დროშები ფრიალებდა. Უკრაინაში თითქოს ზაფხულის ერთი ჩვეულებრივი დღე იყო. Ქვეყნის სხვა ნაწილებში კი გრძელდება ბრძოლები. Ucrainelma samkhedroema gaavtseles video, romoshit chans rogor esvrian nagmtqortsni da rusul samkhedro satvirto mankanas. Kadrebi gadagebulia Bakhmutan akhlos, sadats gzeldeba mzime shetakebebi rus da ukrainel samkhedroeb shoris. Aghmosavletis frontze ki ukrainelebi dasavleli partnyorebis mier mitsodebul samkhedro dakhmarebas iqeneben. Saprangeti ukrainistvis shori manzilis mokmedi raketebis gadatsemas gegmaus. Prezidenti Macroni აცხადებს, რომ ასეთი შეიარაღება უკრაინელებს საშუალებას მისცემს დაიცვან თავიანთი ტერიტორია. Რუსეთის თავდაცვის მინისტრმა სერგეი შოიგუმ კი თათრეთის რესპუბლიკაში ჯავშან მანქანების ქარხანა მოინახულა. Შოიგუ აცხადებს, რომ თუ შეერთებული შტატები უკრაინას კასტურ ბომბებს მიაცვლის, რუსეთიც იძულებული გახდება მსგავსი შეიარაღება გამოიყენოს უკრაინელი სამხედროების წინააღმდეგ.